მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ტრენინგი და საერთოდ ეს ტრადიციული ტრენინგები, რასაც ჩვენ პარასკევობით ვატარებთ, არის პარტნიორებისათვის. ხო? მე ხშირად, როდესაც მუს ვაგზავნი ხოლმე, ხშირად წერ ამას, რომ ჩვენი ტრენინგი ეკუთვნის პარტნიორებს. ეს არ არის სტუმრებისათვის. სტუმრებისათვის არის პრეზენტაციები 4 შაბათობით, სისტემატურად ტარდება ესეც და ესე იქნება. ამ ეტაპზე და იმისათვის რომ ადამიანმა იგრძნოს და გაიგოს ჩვენ რას ვაკეთებთ ამ პროექტში, რა ნაბიჯებს ვადგავთ, რა არის საჭირო ვიცოდეთ, რომ უფრო სწრაფად განვითარდეს ეს პროექტი, რა არის საჭირო რომ ვიცოდეთ, უფრო სწრაფად მივიტანოთ ინფორმაცია კლიენტამდე, რა არის საჭირო რომ ვიცოდეთ, რომ ანატოლი უნიცკის პროექტის 15 ეტაპის დასრულებისკენ მალე წავიდეთ, რომ რისი მოლოდინის გვაქვს, ვინ ჩვენ ვართ ინვესტორები ამ პროექტის, ის მოლოდინი მალე დადგეს. ხო? აი თქვენ წარმოიდგინეთ, ადამიანები როდესაც შემოდიან ჩვენთან პროექტში, მხოლოდ ინვესტორებზე მაქვს ლაპარაკი, მხოლოდ იმან, ვინც იმაძე მაქვს საუბარი, ვინც თავისთვის იყიდა საინვესტიციო პაკეტი. გადაწყვიტა რომ მქონდეს ეს აქციები, დაელოდოს დივიდენდებს, დაელოდოს რაღაც მოვლენებს, ბირჟაზე გასვლას და ასე შემდეგ და მხოლოდ მაშინ გამოიყენოს, ხო, ასე თქვა, როგორც ანაბარი შეინახა თანხა ასეთ პროექტში. ისინიც კი საჭიროა რომ ინფორმირებული იყვნენ, რომ ჩვენი პროექტის განვითარება მოხდეს უფრო სწრაფად. რა შეიძლება, რა მეთოდებით შეიძლება რომ ისინი მათ ჩვენ ინფორმაცია მივაწოდოთ. როდესაც ვეუბნებით ახალ ადამიანს, რომ მუშაობის პრინციპი მინდა გასწავლო, თუ ის მუშაობა ჩვენთან კერძოდ ინვესტორი, ეს კლიენტი, ხო? და არ აინტერესებს თქვა ჩვენ როგორ ვანვითარებთ ამ პროექტს, თუმცა ძალიან მოეწონა, დივიდენდების სიტუაციას მოსწონს, მოგებისთვისაც არის ორიენტირებული, მაგრამ არ აინტერესებს ეს პროცესი ზოგადად მუშაობის, ხო? და როცა ჩვენ ამას ვეუბნებით, გასაგებია, რომ შეიძლება აქვე რაღაც ბარიერი შეუქმნათ ადამიანს და საერთოდ არ უნდოდეს ურთიერთობა შემოვიდეს, იმიტომ რომ მას აქვს თავისი ბიზნესი, მას აქვს თავისი ცხოვრება, მან გადაწყვეტილება მიიღო, რომ ამ კომპანიის ინვესტორი გახდეს, რომ შეიძინოს აქციების პაკეტი, დაელოდოს რაღაც მოვლენებს, მაგრამ არა იმიტომ, რომ ის აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესებში. და იცით რა ხდება ხოლმე, შემდეგ ეს ადამიანები რჩებიან, რახან ვიცით რომ ის არის აქციონერი, გამოდის რომ სპონსორი მას ყურადღებას აღარ აქცევს, არ უნდა რომ შეაწუხოს, რაღაც ზედმეტი მოუვიდეს, ზედმეტად არ უნდა რომ ადამიანს თავს მოახვიოს, ასე თქვა, თავის დამოკიდებულებები და ასე გამოდის რომ ჩვენ მას თავს ვანებებთ ხოლმე. სინამდვილეში თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადამიანებსაც ისეთივე ყურადღება ჭირდებათ, როგორც იმ პარტნიორებს, ვისაც უნდა მუშაობა. უბრალოდ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, მეგობრებო, აქციონერებთან, ინვესტორებთან, კერძოდ კლიენტთან ურთიერთობები როგორ უნდა გავაგრძელოთ და პარტნიორი, ვისაც მუშაობა უნდა, მასთან რა უნდა გავაკეთოთ. ახლა ჩვენი ტრენინგი, აი პირდაპირ ჩვენი მოწოდებული პროგრამით, როგორც ფრანტიშეკ სოლარმა ჩვენ მოგვაწოდა მართველობით საბჭოს წევრმა და გვითხრა, რომ ეს ტრენინგები უნდა ატაროთ სისტემატურად, იმიტომ რომ პარტნიორებს ეს ჭირდებათ. ჩვენ რომ ამოვიღოთ აი ეს ტრენინგი და აი ეს სისტემატურად უგზავნოთ, რომ აი ეს უნდა აკეთო, ეს უნდა აკეთო, ეს უნდა აკეთო, მხოლოდ ინვესტორი ვინც არის, რა თქმა უნდა ეს მას არაფერში არ ჭირდება და აი აქ არის სწორედ შეცდომა. თუმცა შეცდომა ისიც არის, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ის არის აქციონერი, მხოლოდ აქციონერი კლიენტია, არ მუშაობს ჩვენთან, მაგრამ საერთოდ ვანებებთ თავს. დაედა მოდი თვითონ გაერკვეს, შევა საიტზე, იმიტომ რომ საიტი არის ჩვენი საიტი, Skyward Community-ის საიტი, ეხლა რომელსაც ჯერ კიდევ კაპიტალი აწერია, ხო? აი ეს საიტი, საიდანაც ჩვენ რეგისტრაციებს ვაკეთებთ, ხომ? აბსოლუტურად დატვირთულია სიახლეებით, აბსოლუტურად დატვირთულია ინფორმაციებით და რა თქმა უნდა ადამიანმა, როდესაც ინვესტიცია გააკეთა და იყიდა ეს პაკეტი, რა თქმა უნდა ის უნდა შედიოდეს ამ საიტზე და რა თქმა უნდა უნდა ინტერესდებოდეს და ჩვენ გვაქვს კიდეც ეს ილუზია, ასე ვთქვათ, მსუბუქად ვთქვათ, გვაქვს ეს ილუზია, რომ ის ადამიანი შევა, ყველაფერს ნახავს, ახალ ამბებს დააჭერს ხელს და ის აუცილებლად ნახავს ამ ახალ ამბებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე შეიძლება 2014 წელს მოსული ინვესტორი 15 წელს, 16 წელს, 17 წელს სისტემატურად ადამიანს, რომელსაც ფული აქვს გადახდილი საინვესტიციო პაკეტში,
ხო და აქვს ეს ინტერესი შემდეგ მომავალში რას მოიგებს სისტემატურად შედის საიტზე და ყველაფერს აჭერს, ახალ ამბებს აჭერს და ამას ყველაფერს ნახულობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ესე შეიძლება იყოს? ხო? რატომ? ყველგან მეგობრებო 100%-დან 20% აკეთებს ამას. ისე როგორც 100% დაინტერესებული ადამიანებისგან 20% შემოდის და ხდება ინვესტორი, 100% დაინტერესებული უკვე პარტნიორიდან 20% რომელიც მუშაობას დაიწყებს, 100%-დან რომელიც მხოლოდ ინვესტორია და კლიენტია, ნამდვილად არ იქნება 100% რომელიც შევა ინვესტორებზე მაგ ლაპარაკი და ყოველ დღიურად და ყოველ კვირეულად, ყოველ თვიურად შევა და სიახლეებს ნახავს, თქვენ ერთი რამე უნდა იცოდეთ, რომ თუ ადამიანი თქვენს მიერ არის მოწვეული, თუ ადამიანს გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ ის გახდა ინვესტორი და თქვენ გამოყვეთეს ადამიანი, თქვენ დაგიჯერათ, გასაგებია, რომ მთელი გააზრებით გააკეთა ინვესტიცია, მაგრამ თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, გზამკვლევი ამ პიროვნების. მოდით ასე ვიტყოდი ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ნება ვიბოძოთ და ყურადღება მივაქციოთ ყველა იმ პიროვნებას, რომელიც ჩვენ გამოყვა ოდესღაც. იმიტომ რომ ჩვენ დაგვიჯერა, ჩვენგან მიიღო პირველადი ინფორმაცია, რა თქმა უნდა შემდეგ გადაამოწმა ყველაფერი და გააზრები შემოვიდა და გააკეთა ინვესტიცია, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, რაღაცა კუთხით ვალდებულებიც ვართ, რომ მათ ინფორმაცია სისტემატურად მივაწოდოთ. Მე ასე დავიწყე ეს ტრენინგი, იმიტომ რომ ჩვენს სატრენინგო მასალაში არის კონკრეტული მასალა, რომელიც ჭირდება პარტნიორს, რომელსაც უნდა მუშაობა, პარტნიორს, რომელსაც უნდა იმუშაოს, პარტნიორს, რომელსაც ნაბიჯების გადადგმა უნდა, პარტნიორს, რომელსაც რეფერალური პროგრამის გამოყენება უნდა და მთელი აქცენტი, ესე იგი, ჩვენ გადაგვაქვს ამ ადამიანებზე, ვინ ჩვენთან მუშაობენ და ის ზოგადად ყველა დანარჩენი 70% მინდა გითხრათ და 80% მე ვიტყოდი, რომ მსუბუქად ვიტყოდი, რომ სადღაც უყურადღებოდ ყავს მიტოვებული და მათ ჩვენ ინფორმაციებს საერთოდ არ ვუგზავნით. რაც არის დაუშვებელი, მეგობრებო, დაუშვებელი. ამიტომ აი ეხლა სანამ გადავალ იმ სლაიდებზე, რომელიც მომუშავე პარტნიორისთვის არის განსაზღვრული, მე აქვე მინდა გითხრათ, რომ კომპანიამ ჩვენს პლატფორმაზე დადო სასწავლო პროგრამა. მოძებნეთ, ჩვენს პლატფორმაზე არის ეს, პარტნიორების პროგრამაშია, სადაც არის სოციალურ ქსელებში მუშაობის პრინციპებზე ლაპარაკი. აქ არის ვიდეო მასალა ჩაწერილი, ძალიან სერიოზული სასწავლო პროგრამა დევს. მინდა გითხრათ, რომ აუცილებელია, რომ შეხვიდეთ და შევისწავლოთ ეს პროგრამა, რომ თუნდაც იმ სოციალურ ქსელებში იქ არის გათვლა, რომ ახალ უცხო საზოგადოებას, ასე ვთქვათ, ცივ კონტაქტებზე გავაკეთოთ ეს მუშაობა, სოციალურ ქსელებში გავავრცელოთ ჩვენი ინფორმაციები და რეკლამები და ასე შემდეგ, მაგრამ ზუსტად იგივე მეთოდით ჩვენ შეგვიძლია ყურადღება მივაქციოთ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ჩვენი აქციონერები, რომლებიც არიან ჩვენი პარტნიორები, კლიენტი პარტნიორები, ასე ვთქვათ, უკვე ინვესტორები, უკვე დაინტერესებულები, უკვე რეგისტრირებულები და ზუსტად სოციალურ ქსელებიდან შეგვიძლია რომ მათ ყურადღება გავამახვილებინოთ იმ თემაზე, რა თემაშიც თვითონ შემოვიდნენ. მაგრამ ასე ვთქვათ, თავის ცხოვრებისეული და სამსახურიდან გამომდინარე რაღაც პრობლემებიდან გამომდინარე მივიწყებული აქვთ ეს ინფორმაციები და მათ აი ეს ყურადღება აუცილებლად უნდა ვაგრძნობინოთ. აი იმ პროგრამით, რომელიც პლატფორმაზე დევს დღეს, იმ პროგრამით, თუ კი თქვენ შეხვალთ, შეისწავლით და ნახავთ რა პროგრამა არის, ხომ? თქვენ მიხვდებით, რომ ძალიან მარტივად შეგიძლიათ გამოიყენოთ, დავანებოთ ცივ კონტაქტებს თავი სანამ მანდ მივალთ იმ პარტნიორებისათვის, რომლებიც ყავს ჩვენ ასე თუ ისე დამატებული ჩვენ სოციალურ ქსელებში. თუ ესეც არ გვაქვს გაკეთებული, პარტნიორი რომელიც არის თქვენ სისტემაში და არის ინვესტორი, მოდით პარტნიორს არ დავარქმევ, კლიენტი რომელიც არის ინვესტორი, ხო უკვე? ან რეგისტრირებულია, ხო? თუნდაც მინიმუმ რეგისტრირებული. ეს ადამიანები, მეგობრებო, სოციალურ ქსელებში აუცილებლად უნდა ყავდეთ დამატებული. ყველას, ვინც დაინტერესებულია იმ თავის სისტემაში გაფორმებული, რეგისტრირებული ინვესტორით. და დაინტერესებულები აუცილებლად უნდა ვიყოთ, ხო? მე მაგალითად ახლა საქართველოს სისტემაში შეუძლებელი იქნება ჩემთვის, რომ 800-900 ადამიანი მე სოციალურ ქსელებში მყავდეს და ყველას ერთნაირად
მე მათ ყურადღებას ვაქცევდი. რა თქმა უნდა, ეს იქნება ურთულესი ჩემთვის და ზუსტად იმიტომ არსებობს სისტემა საქართველოში, ზუსტად იმიტომ არსებობს გუნდი, იმიტომ არსებობს ლიდერთა საბჭო, რომ ჩვენ ერთმანეთს ხარი დაუჭიროთ და აი ეს მომენტები ხელიდან არ გაუშვათ. ესე იგი, რა უნდა გავაკეთოთ? მე გაწუდით, ასე ვთქვათ, ინფორმაციას და თქვენ როგორც აირჩევთ, ისე გააკეთეთ, ხო? ჩვენ სოციალურ ქსელებში ბევრი ყავს დამატებული, მაგრამ ყველას ძებნა და ყველას გახსენება ყოველთვის არის ძალიან ძნელი. ამიტომ თქვენ უნდა ისე გააკეთოთ, ან სია უნდა გქონდეთ ამოწერილი თქვენი პარტნიორები. პარტნიორების კი არა, კლიენტი ინვესტორები, ზემაქ ლაპარაკი, რომლებიც არ არიან ჩართული მუშაობაში. და თუნდაც ერთხელ მაინც აქვს გაკეთებული ინვესტიცია, თუნდაც ერთხელ მაინც აქვს გაკეთებული ინვესტიცია, ხო? აი ეს ადამიანები უნდა ყავდეთ გაერთიანებული რაღაცაში. ჯგუფში გაერთიანება, არ ვიცი, ეს თქვენი გადასაწყვეტია, თუ შეგიძლიათ, რომ მესენჯერი ჯგუფში გაერთიანოთ, ესეც კარგი არის და დაარქვათ კაივე ჯგუფი თუნდაც იმ მესენჯერში და იქ დადოთ ხოლმე ყველა სიახლეები, რასაც ოფიციალურ საიტებზე და ოფიციალურ პლატფორმაზე გვაძლევს კომპანია. რომ კიდე ერთხელ შევახსენოთ იმ ჩვენს ინვესტორს, რა არის სიახლე, კიდე ერთხელ ნახონ რა არის სიახლე, აი ეს იქნება იდეალური მეგობრებო. ყოველ შემთხვევაში თქვენი არჩევანი არის ამას როგორ გააკეთებთ. თუ შევქმნით მაგალითად WhatsApp-ის ჯგუფებს და WhatsApp-ის ჯგუფში გავერთიანებთ ყოველს, შეიძლება ძალიან ბევრი ინვესტორს არ ქონდეს სურვილი იყოს რაღაცა ჯგუფში გაერთიანებული. თუ მას ამას არ შეეკითხებით, აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენს ინვესტორს, თუ თქვენგან არის მოწვეული თუ არა და ვისგანაც არის მოწვეული, უნდა თუ არა რომ იყოს გაერთიანებული ამ ჯგუფში, რომ იქ აქტიურად იყოს. აქტიურად მისგან არაფერი არ არის, არაფერი არ უნდა მოითხოვოთ, უბრალოდ უნდა დადოთ ხოლმე ინფორმაცია, რომელსაც ეს ადამიანები ნახავენ. შეგიძლიათ გააკეთოთ Facebook დახურული ჯგუფი, შეგიძლიათ გააკეთოთ Messenger-ის დახურული ჯგუფს ელაპარაკობ, შეგიძლიათ გააკეთოთ WhatsApp-ის ჯგუფი, შეგიძლიათ გააკეთოთ Skype-ის ჯგუფი, მაგრამ ეს უნდა იყოს, იცით, როგორი სტრაფად შემავალი ინფორმაციები, რომელსაც ხშირად დაინახავენ. ხო? ან ისე უნდა ყავდეთ დამატებული თქვენ Facebook-ზე, რომ თქვენ ძალიან ხშირად აზიარებდეთ ყველა სიახლეებს, რომ თელმა თქვენმა, ასე ვთქვათ, სანაცნობომ, რომელიც დაკავშირებულია ამ პროექტთან, თუნდაც ინტერესების კუთხით, თუნდაც ინვესტიციების კუთხით, თუნდაც უბრალოდ რეგისტრირებული იყოს ან ნაყოფი იყოს ერთხელ თქვენ შეხვედრაზე, რომ მათ ეს ინფორმაციები ნახონ. გამიგეთ? თუ ჩვენ ამასაც არ გავაკეთებთ, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ იუნიცკის პროექტს არ ვუწყობთ ხელს, რომ სწრაფად განვითარდეს და სწრაფს აბსოლუტურად ყველას დღეს. ყველას გვაქვს ამის ინტერესი, მეგობრებო. იმიტომ რომ სწრაფად დახურვა 15 ეტაპის, ჩვენ მოგვცემ ძალიან დიდ წინსვლას და ძალიან დიდ ასე ვთქვათ, შემოსავალსაც და ყველაფერს. ამას ველოდებით უმრავლესობა, ხო, ჩვენ კომპანიაში და ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. ეხლა მოდით გადავიდეთ იმ ტრადიციულ ტრენინგზე, რომელსაც კომპანია უნდა ჩატარდეს სისტემატურად, იმიტომ რომ ახლები თუ არ არიან დღევანდელ ტრენინგზე, ძველი ვინც არის და პარტნიორი ვინც არის, იმან კიდევ ერთხელ მოისმინოს და რაც უფრო ხშირად მოისმენს პარტნიორები ამ ტრენინგებს, ისინი უფრო მარტივად გადასცემენ თავის ახლებს იგივე ინფორმაციას. დაინტერესებენ, რომ მერე ისინიც შემოიყვანონ ჩვენ სისტემაში, ხო? მომუშავე პარტნიორებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, სტაბილური ბიზნესისათვის, სტაბილური განვითარებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანების გაფორმებას და რეგისტრაციას პირად ხაზში, რომელსაც ქვია ქსელური ინდუსტრიის სისტემაში სიგანეზე გაფორმება და უფრო დიდი სტაბილურობა აქვს სიღრმეს, როდესაც სიღრმე ვითარდება და სიღრმე, მეგობრებო, ვითარდება სწორედ დუბლიკაციის ტრენინგებით, დუბლიკაციის ქმედებებით, დუბლიკაციის პრეზენტაციებით და ასე შემდეგ. აი სიღრმეს სწორედ ანვითარებს ეს, იმიტომ რომ ახლები როცა შემოდიან და ემატებიან და ემატებიან, პირველი პირები, ვთქვათ, პირველი ხაზებიდან და ლიდერები და ასე შემდეგ, სიღრმეს ვერ წოდებიან
და ეს ადამიანები ჩებიან უყურადღებოდ და ძალიან ბევრი რაღაც არის, რასაც ის საქმის ყუშის ისინი იმათ ვეღარ ვაყენებთ და შემდეგ უფრო შენელდება და შენელდება სიღრმეში განვითარება ქსელის. სინამდვილეში ჩვენი სისტემის განვითარება არის სიღრმეზე დამოკიდებული, რომ იცოდეთ. Მაგრამ ლიდერები, რომლებიც სისტემატურად მუშაობენ, რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა აფორმებდნენ ახალ პარტნიორებს. Და ეს უნდა ჩანდეს მათ პირველ ხაზებში გაფორმებებით. Ამიტომ აი ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია იმ ლიდერთა ჯგუფისთვის, ვისაც მიაჩნია, რომ ჩვენს პროექტში სერიოზულად მოქმედებს, სერიოზულად მუშაობს და აქვს ინტერესი, რომ განვითარება ქონდეს, მეგობრებო, და ქონდეს შემოსავალი. შემოსავალი. ელემენტარული ნაბიჯები, რომელიც დღეს პარტნიორმა უნდა გადადგას, ეს არის დაბადება, ეს არის ინფორმაციის მიწოდება ახლისთვის, ახალი კლიენტისთვის, ასე ვთქვათ. შემდეგ მომდევნო ზარი, რითიც ჩვენ გავარკვევთ მის დამოკიდებულებას ამ პროექტის მიმართ, და შემდეგ უკვე სისტემაში შემოყვანა, თუ კი მან გადაწყვეტილება მიიღო, და თუ გადაწყვეტილება ვერ მიიღო და ამ ეტაპზე ვერ გადაწყვიტა, რომ გახდეს პარტნიორი, ესე იგი მას როგორ უნდა მივახციოთ ყურადღება, რომ საინტერესო იყოს მისთვის ჩვენი პროექტი. Და რა არის საკმარისი, რომ გავაკეთოთ ასეთი სტუმრისთვის, რომელიც მოვიდა და ჯერ გადაწყვეტილება არ მიუღია, და რა არის ზედმეტი, რომ არ მოგვივიდეს ზედმეტი, რომ ის ადამიანი ძალიან ზედმეტად არ შევაწუხოთ, რახან გადაწყვეტილება ვერ მიიღო, ხო, ჩვენი ინფორმაციებით. Პირველ რიგში ყურადღებას მივაქცევთ იმას, რომ როდესაც შენ ხარ სპონსორი და თუ კი ერთი ადამიანი მაინც გას უკვე დაბადებული, რომელიც უკვე უნდა გააფორმო და მზად არის ეს ადამიანი ამისთვის, უნდა იცოდე აი ამ გაფორმებული პარტნიორისთვის, რომელთანაც უკვე გარკვეული გაქვს, რომ მას უნდა მუშაობა ჩვენთან ერთად, უნდა შემოსავალი, უნდა გამოყენება რეფერალური პროგრამის, რა უნდა გავაკეთოთ მასთან ერთად, მეგობრებო. Პირველ რიგში ამ ადამიანთან ვარკვევთ, რა არის მისი მიზანი ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. Არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ მიზნად უბრალოდ შეძენა სააქციო პაკეტის, მუშაობა უნდა იმიტომ, რომ თავისი განმადებები ყოველთვიურად დაფაროს აქაური შემოსავლებით, ამ პროექტიდან ბონუსური შემოსავლებით. Შეიძლება ასეთი მიზანი იყოს, შეიძლება იყოს მიზანი დიდი შემოსავლების, შეიძლება იყოს მიზანი კვალიფიკაცია, შეიძლება იყოს მიზანი სხვადასხვა ქვეყნების ათვისების. მიზნები ძალიან ბევრი შეიძლება ქონდეს ჩვენ პროექტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პროექტი არის მრავალმხრივი, გრძელვადიანი, საინტერესო, შემოსავლიანი და ადამიანები იხიბლებიან ჩვენი შეთავაზებებით. Და სრულიად შესაძლებელია, რომ მას ქონდეს ბევრი მიზნები. Და როდესაც მოდის ადამიანი, პირველი რასაც ვაკეთებთ, აუცილებლად ვარკვევთ მასთან რა მიზნებით მოვიდა. Და აი ამ მიზნისკენ მიმავალი გზა როგორი იქნება თქვენთან ერთად. Იმ ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ თქვენ გაქვთ ძალა, იმ ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ თქვენ გაქვთ კომპეტენცია, იმ ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ კომპანიას აქვს, თუ დღეს საქართველოზე ვლაპარაკობთ მხოლოდ საქართველოში, აქვს სისტემა, რომელიც მას დიდ მხარდაჭერას გაუკეთებს, და სისტემაში შედის პრეზენტაციები, სისტემაში შედის მეგობრებო ტრენინგები, სისტემაში შედის ინდივიდუალური შეხვედრები და ყველა ის ყურადღება, რომელიც მას ჭირდება. აი ეს ჭირდება ადამიანს. იმიტომ რომ ჯერ ის გარკვეული არაფერში არ არის, თუმცა იცის, რომ აქ პერსპექტივები არის საკმაოდ დიდი, მეგობრებო. Და მას აქ ამის სურვილი. ესე იგი, პირველი რასაც ჩვენ ვარკვევთ, აუცილებლად მასთან ერთად ვჯდებით, გამოვყოფთ რაღაცა დროს და ამ ადამიანსთან ვარკვევთ, რა მიზნებით მოვიდა. რა მიზანი იყო, რომ შემოვიდა, რა მიზანი იყო, რომ ინვესტიცია გააკეთა და ასე შემდეგ. გამიგეთ? აი თუ კი ჩვენ გავარკვევთ, რომ მის მიზნებში არის განვითარება, მის მიზნებში არის ინვესტიციების მოზიდვა, მის მიზნებში არის არა მარტო ინვესტიციების მოზიდვა, არამედ საკუთარი კვალიფიკაციაც, მის მიზნებში არის ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი აქ უკვე ვიწყებთ მეორე საკითხზე ლაპარაკს, რომელსაც ქვია სია.
ესე იგი, ნაცნობთა სია, რომლიდანაც უნდა დავიწყოთ ჩვენ პირველი ნაბიჯები. Თუ ჩვენ ეს სია არ გვაქვს, თუ ჩვენ არ ვასწავლით ჩვენს პარტნიორს ნაცნობთა სია როგორ შექმნას, რამხელა უნდა იყოს, ვინ უნდა შეიყვანოს ამ სიაში და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ის ადამიანი ვერ მიხვდება ინვესტიციები, როგორ შემოვა მის სისტემაში, საიდანაც მას ფული უნდა დაერიცხოს, ხო? Შემდეგ მესამე საკითხი არის დროის დაგეგმარება. Ай ам дросац мეგობრებო გეგმავთ ამ პარტნიორთან ერთად რატომ? Დროის დაგეგმარების მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ იგრძნობთ თქვენ თუ რამდენად სერიოზული დამოკიდებულება აქვს ამ იმაზე, იმასთან რაზედაც თვითონვე ლაპარაკობს, ხო? თვითონ ამბობს რომ მე მინდა ვიმუშაო რეფერალური პროგრამით, მე შემოსავლები მინდა, მე დივიდენდები მინდა, მოკლედ ყველაფერი უნდა, მაგრამ დროსთან დაკავშირებით ვერ თანხმდებით. Ан ამბობს რომ მე ჯერ სხვა საქმეები მაქვს პრიორიტეტული და შემდეგ აი მაგალითად კვირის ბოლოს შეგხვდებით. თქვენ საუბრიდან გამომდინარე მიხვდებით რა დამოკიდებულება აქვს მას ამ საქმესთან და მიხვდებით რამდენი ენერგია და დრო უნდა დახარჯოთ მასთან. Რა თქმა უნდა, შეიძლება შემდეგ საქმეში სხვა რაღაცა გამოიკვეთოს, უფრო მეტი აქტიურობა, უფრო მეტი სურვილი, უფრო მეტი მონდომება და ეს თქვენზედაც არის დამოკიდებული და სისტემაზედაც არის დამოკიდებული, როგორ მოიქცევით ჩვენ და როგორ მივაწვდით მაგას ამ ადამიანს ყველაფერს სიახლეებს, ხო? ამაზედაც რა თქმა უნდა დამოკიდებულია, რომ მას გაუღვივოთ ის სურვილი, რაც ჰქონდა რომ მოვიდა. ენთუზიაზმით მოვიდა და აი უცებ ესე სპონტანურად გადაწყვეტილების შემდეგ, აი ამ ცხელ გულზე ასე თქვა და ცხელ სიტუაციაში მას არ უნდა ვიცოდეთ რა დოზით მივაწოდოთ ინფორმაცია და არ უნდა გაუნელოთ აი ეს სურვილი. აი ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც თქვენ ახალი პარტნიორი ყავთ. დრო უნდა დაგეგმოთ აუცილებლად და ის ადამიანი ჩათვლის, რომ იმ დაგეგმილ დროზე მიიღებს ამ ინფორმაციებს თქვენგან. და არა სხვა დროზე. გამიგეთ, ჯერ ერთი ამით ჩანს თქვენი საქმიანი დამოკიდებულება, ყველაფრის მიმართ, მერე ჩანს, რომ თქვენ ხართ ძალიან დაკავებული და მხოლოდ ეს ერთი პარტნიორი არა ყავთ, რომელსაც თუ ეტყვით ასეთ რაღაცას, რომ შენ როცა გაწყობს მოდი, აი შენ მითხარი და მე მზათა ვარ, შენ ოღონდ მოინდომე და თავზე გადაკვები, ხო? და ასე შემდეგ, ოღონდაც შენ გინდოდეს და მე იქაც წამოვალ, იქაც წამოვალ, აი ეს არის უდიდესი შეცდომა. თქვენ რამდენი თავისუფალი დროც არ უნდა გქონდეთ, უნდა გქონდეთ საათებში რამდენ ხანს იმუშავებთ. პირველივე შეხვედრა, როდესაც დაიგეგმება, აქვე მინდა შეხვედრასთან დაკავშირებით რომ გადამავიდეს გითხრათ, რომ როდესაც შეხვედრა დაიგეგმება, ის არ უნდა იყოს პირველი შეხვედრა, დროის კუთხით არ უნდა იყოს 3 საათი, 5 საათი, 9 დღე და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა იყოს მოზომილი მაქსიმუმ 2 საათი, მეგობრებო, იმიტომ რომ ახალა ადამიანთან ინფორმაცია 1 საათის 45 წუთის განმავლობაში არ იქმება. შეიძლება დანარჩენი 1 საათი მოანდომოთ ერთმანეთის გაცნობას, ურთიერთობას, ყავას დალევთ ერთად, იმიტომ რომ ის უკვე არის პარტნიორი, ხო? ამაშიც დაიკარგოს დრო, მოკლედ თავიდან ბოლომდე პირველი შეხვედრები ახალ პარტნიორთან 2 საათზე მეტი არ უნდა გაგრძელდეს. ეს შეიძლება გააკეთოთ კვირაში 2ჯერ, კვირაში 3ჯერ. ყოველ დღე არ ამგონია რომ იყოს საჭირო, იმიტომ რომ ერთ დღეს რო თქვენ მას დავალებას მისცემთ, რომ თუნდაც შეადგინოს ნაცნობთა სია, ერთი დღე უნდა მისცეთ და ორი დღე მას ამ საქმისთვის და შეგიძლიათ თავიდან კვირაში 2ჯერ დაუგეგმოთ, დააკვირდეთ, შემდეგი კვირიდან უკვე დაგეგმოთ კვირაში 3ჯერ მასთან შეხვედრა. ესე იგი, ყველაფერი უნდა იყოს ნორმირებული, თვითონ სპონსორმა უნდა იგზნოს ამ ადამიანთან რა დოზით და რა ენერგიით უნდა იმუშაოს და რა სისწრაფით უნდა და რა სიჩქარით უნდა იმუშაოს, იმიტომ რომ არიან პიროვნებები, რომლის სიჩქარე არაფრით არ შეიძლება, ხო? ჩვენ მეგობრებო, ახლები ვინც ხართ, ახლა მის გასაგონად ვიტყოდი, ჩვენ გვაქვს ტრენინგები, სადაც გამოკვლევას ვატარებთ, როგორ პიროვნებასთან გვაქვს საქმე, რამდენად შეიძლება მასთან სწრაფად მუშაობა, რა ტემპები შეიძლება რომ ვიმუშაოთ ასე შემდეგ, და როდესაც დავადგენთ უკვე წინ ვინ გვიზის და ჩვენი პარტნიორი რა კატეგორიის, რა ტიპის კატეგორიის ადამიანს მიეკუთვნება, და ჩვენ უკვე შეგვიძლია მეგობრებო ზუსტად განსაზღვროთ მასთან როგორი სწრაფით, როგორი ენერგიით, როგორი ტემპით და როგორი ხასიათით და რანაირად უნდა ვიმუშაოთ. აი ამ დროს არის ძალიან კარგი ის ცოდნა, რომელიც ჩვენ სისტემატურად ქონდა ჩვენ ეს ტრენინგები და კიდევ დავიწყებ და კიდევ გავაგრძელებთ ახლებისათვის, როგორც კი ახალი გუნდი შედგება და პროფესიონალური ტრენინგი, კოუჩინგი, რომლის მიხედვითაც თქვენ პიროვნების ცოდინებას თქვენ როგორ უნდა
იმუშაოთ აი ამ ინდივიდუალურად აი ამ პიროვნებასთან. არის რაღაცა რაც საერთო ტრენინგებია და საერთო ტრენინგებიდან მიიღებს ეს ადამიანი, მაგრამ არის რაღაცა რაც ინდივიდუალური მუშაობისთვის აუცილებელია, მეგობრებო, აუცილებელი რომ ვიცოდეთ. მოკლედ აი ამ დროსთან დაკავშირებული დაგეგმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადღება მივაქციოთ, მეგობრებო, ამას. შემდეგ უნდა ვასწავლოთ პიროვნებას შეხვედრაზე დაპატიჟება. დაპატიჟება არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ შედეგი თქვენი ჩატარებული პრეზენტაციისა იწყება ტელეფონის ზარიდან. პირველი დაპატიჟებიდან იწყება თქვენი შედეგი. Და არავის არ ეგონოს, რომ უკვე მოსული ადამიანებისაც ჩაუტარეთ უნიკალური პრეზენტაცია და ჩვენ გვიხარია, რომ პრეზენტაცია ძალიან კარგად გამოგვივიდა, გონია, რომ ეს აუცილებლად 100%-ით უნდა გავაფორმოთ ეს ადამიანი, ეს ასე არ არის. თუ მანამდე დაბადებების დროს ტელეფონის ყურმილიდან დაწყებული, რომ ავიღეთ ტელეფონი და მასთან დავრეგეთ, გვაქვს შეცდომები დაშვებული, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი შეიძლება შეხვედრაზე მოვიდეს, მაგრამ წაგებული იყოს ეს შეხვედრა თქვენი კუთხით. ამიტომ ძალიან საყურადღებოა, როდესაც ადამიანს ვეპატეჟებით, რახან არის აქ პრიგლაშენი და ვსტრეჩი, ხო, ამაზე გავამახვილებ ყურადღებას, რომ ადამიანი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ დავპატეჟოთ, ვასწავლოთ უნდა, ჩვენ ვართ სპონსორი და ვასწავლოთ პარტნიორს, როგორ დაპატეჟოს მისი ახლობელი, ხო? რა თქმა უნდა, როდესაც საერთოდ ახალია და თქვა ქსელურ სისტემასთან არასოდეს შეხება არ ქონია და დაპატეჟებები არ გაუკეთებია, აუცილებელია რომ მას დავაწყებინოთ დაპატეჟება ისეთ საზოგადოებიდან, მისი სანაცნობოდან, რომელზე და შეიძლება გული არ დაწყდეს, რომ მიიღოს უარი. ან ოჯახის წევრებიდან, რომ ცოტა ასე ვთქვათ, ვარჯიში ჩაატაროს, ივარჯიშოს, გამოიწვრთნას აი ამ დაპატეჟებაში. შეუძლია ძალიან ახლობლებსაც კი ოჯახის წევრებს გაუკეთოს დაპატეჟება და როგორ გამოუვა საინტერესო იქნება, ხო? და რა თქმა უნდა, ორ წვილში აკეთებთ ამას ახალ პარტნიორთან ერთად. მაგრამ დაბადებების დროს აუცილებლად ვაფრთხილებთ, რომ არავითარ შემთხვევაში ტელეფონში არ ვატარებთ პრეზენტაციას. დაბადება უნდა იყოს 3 წუთი. ეს არის იცით როგორი ნორმები, რომელსაც ვერსად ვერ გადაუხვევთ. საქმიანი დაბადება უნდა იყოს 3 წუთი, მეტი არა. არ უნდა იყოს მოკითხვა მიკითხვის და ჭორობის და ისტორიების დონეზე. თუ თქვენი ნაცნობი და ახლობელი ისტორიას გიყვებათ, უნდა შეგეძლოს რომ ეს ისტორია შეწყვიტოთ და გადაიყვანოთ საქმიანზე, ან თავიდანვე უბნებით რომ მე ამ წუთში ეხლა საქმიანი ზარით გირეკავ საქმიანი წინა დადებით, მაქვს სულ 3 წუთი დრო და თუ გაქვს დრო მომისმინე და გისმენს ის ადამიანი და ეუბნები ამ 3 წუთში რას უკავშირდება შენი დაპატიჟება, რა თქმა უნდა, აი ასე ბრმად და ყრუთ არ უნდა მოვიყვანოთ არავინ და აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ ეს უკავშირდება ახალ სატრანსპორტო პროექტს, რომელიც უკვე სერიოზულ განვითარებაშია, მე ამ პროექტში მონაწილეობ უკვე 3 წელია და მინდა რომ ჩაგაყენო საქმის ყურში, რომ შემდეგ გული არ დაგწყდეს, თუნდაც აი ესე მინიმუმ, მინდა ჩაგაყენო საქმის ყურში. მე ძალიან დაინტერესებული ვარ, ძალიან ის რაც თქვენ გაღელვებთ, ის რაც თქვენ მოგწონთ, ის რა ემოციას თქვენ პირადად გაქვთ, სხვისას ნუიტყვით საკუთარი თქვით, ან ერთი წინადადებით უთხარით რატომ და რისთვის მოხვედით ამ პროექტში და მინდა რომ შენ ეს გაგიზიარო და მინდა შევხვდეთ მე და შენ და ასე შემდეგ. თუ ეს ადამიანი არის ისეთი ნაცნობი, რომელსაც ხშირად ხვდებით, ან ოჯახის წევრია, თუ ეს ადამიანი არის ძალიან დიდი ხნის უნახავი, რა თქმა უნდა, პირდაპირ ტელეფონზე 3 წუთი მაგდრო დრო და მომისმინე ვერ ეტყვით. იმიტომ რომ თუ მასთან 2 წელი, 3 წელი, თუნდაც 1 წელი ზარი არ გაგიკეთებიათ და არ მოგიკითხიათ ელემენტარულად ადამიანი, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, მეგობრებო, ეგრევე საქმეზე გადასვლა. ამათ ასეთ ბაზარზე, ასეთი ბაზარი დავარქვა და ასეთი კლიენტურას, აუცილებლად კლიენტურასთან აუცილებლად ვათბობთ ურთიერთობებს. ესე იგი, ვიხსენებთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ სიაში ყავს, ხო? ურეკავთ, ვიკითხულობთ მის ამბავს, რა თქმა უნდა თქვენ ეს უნდა გაინტერესებდეთ, იმიტომ რომ მას ცოტა ხანში დაბადება უნდა გაუკეთოთ, მაგრამ ამას არ აკეთებთ პირველ ზარზე. ვათბობთ სიტუაციას, თუ ის ძალიან დაინტერესდება თქვენ რითი ხართ დაკავებული და ასე შემდეგ, იქვე შეგიძლიათ უთხრათ, რომ თქვენ მუშაობთ ასეთ პროექტში, ასეთ უნიკალურ ეკოლოგიურ ასეთში, ისეთში, როგორც სულ 1-2 წინადადებით, ძალიან მოკლედ და ლაკონურად, მაგრამ არ დაპატიჟოთ. თუ ეს ადამიანი დიდი ხანი არ გინახავთ და დიდი ხანია არ მოგიკითხავთ, უთხარით თქვენი ამბავი
მაგრამ დაბადიშება არ გააკეთოთ. გამიგეთ, აი ხვდებით, რამდენი ნიუანსი შეიძლება იყოს, რომ გავითვალისწინოთ სწორედ აი ამ დაბადებების დროს. აი ეს ახალი ადამიანი, თქვენ ხართ სპონსორი, მოვიდა და თქვენთან ერთად იწყებს მუშაობას და გეგმავთ მასთან ერთად დროს, გეგმავთ მასთან ერთად როგორ შექმნათ სია, როგორ დაგეგმოთ დრო და ასწავლით დაბადებას. აი ამ ახალ ადამიანს აუცილებლად ჭირდება წინასწარი პრევენცია ამ ყველაფერზე. უნდა აუხსნათ, რომ ზარი უნდა გახორციელდეს ასე, დიდი ხნის უნახავ ადამიანთან ასე, ახალნაცნობთან ასე, ძველნაცნობთან ასე და ასე შემდეგ. აი ეს დეტალები არის ასახსნელი, მეგობრებო. მაგრამ მე დღეს აი ამ ტრენინგში ფაქტიურად თანმიმდევრობას გასწავლით, რა არის მერე კეთდება. Და არავითარ შემთხვევაში ახალ პარტნიორს, რომელმაც ახლა გააკეთა ინვესტიცია, რაღაცა სხვა მიდგომებით არ ვიწყებთ მასთან მუშაობას, რაღაც ზედმეტად თავს არ ვახოთ, ეგრევე სწრაფად და ერთი ხელის მოსმით შეუძლებელია რომ დაუგეგმო უცებ ყველაფერი, იმიტომ რომ ჩათვლის რომ ეს არის მისთვის შეუძლებელი, ჩათვლის რომ ეს მან არ იცის, და აი თურმე რამდენი რაღაცა ყოფილა საჭირო და მე ამას ვერ შევძლებ. აი აქამდე არ უნდა მიიყვანოთ ადამიანი რომ მან თქვას რომ მე ამას ვერ შევძლებ. ეს არ უნდა აფიქრებინოთ ადამიანს, გამიგეთ? ამიტომ აუცილებელი არის რომ ყველაფერი დავიცვათ, რაზედაც ახლა მე ვისაუბრებ. გამიგეთ, ახლა ასე ვთქვათ, წინასწარ პრევენციას ვაკეთებ მე ყველა პარტნიორთან, ახალთანაც, სპონსორთანაც, ვინ სპონსორია და ასე შემდეგ, რომ იცოდეთ, რა დოზით შეიძლება ადამიანს ვესაუბროთ პირველ ჯერზე, როდესაც მან გადაწყვეტილება გაგიმხილა და გითხრათ, რომ მე გადავწყვიტე, რომ ვიმუშაო თქვენთან, მე გადავწყვიტე, რომ შემოსავალი მქონდეს, მე რეფერალური პროგრამა მაინტერესებს, მარკეტინგი ამიხსენეთ, მე ეს მაინტერესებს, მარკეტინგი, ხო? და მე მყავდა ასეთი პარტნიორი ადრე წინა პროექტში, რომელიც პირველ დღეს გაფორმდა და მეორე დღეს დიდი ღონისძიება იყო, გადმოჯდა პირველ რიგში, სადაც მე ვიჯექი რვეულით და პასტით მომიჯდა შუა ღონისძიებაზე, ნუ სადღაც შესვენებაზე, ასე ვთქვათ. Და მეუბნება რომ მე გადავწყვიტე რომ თქვენთან ვიმუშაო და ეხლავე სასწრაფოდ ამიხსენეთ მარკეტინგი რომ მე ვიცოდე საიდან რა ფული მექნება და მე რო დავიწყო მუშაობა. წარმოგიდგენიათ როგორ ეჩქარებოდა ადამიანს რომ სასწრაფოდ საჩქაროდ ღონისძიებაზე მოვიდა. ესე იგი იმიტომ შემოვიდა სასწრაფო ინვესტიციებით რომ ღონისძიებაზე მოხვედრილიყო. ამ ღონისძიებაზე ხომ მოხვდა, ხომ მოусმინა ეხლა ამ ტრენინგებს და ყველაფერს მოусმინა და შესვენებაზე პირველივე შესვენებაზე ერთით არ ფიქრობს იმაზე რომ ან შეიძლება სადილად უნდა გავიდეთ ან არაფერზე არ ფიქრობს, იგი იმდენად იყო მონდომებული. ხა წარმოიდგინე როგორ სიტუაციაში ვარდება ადამიანი. ეხლა უთხარა უარი, როცა ადამიანი ცხელცხელია და ცხელგულზე მარკეტინგს კითხულობს თუ როგორ მოიქცეთ, ხო? რა თქმა უნდა მე იქ არაფერი მარკეტინგი არ აუხსენი, იმიტომ მე რა რომ პარტნიორია. მე რა რომ მას ასე ძალიან უნდა და იმ წუთში ამის მოსმენა და გაგება და სასწრაფოდ მუშაობის დაწყება, ესე იგი მე უნდა აფთოვანებულიყავი რომ რახან შენ ეს მოგინდა, აბა მოდი და დაჯექი და აგიხსნი და აქედან ამ დონიდან ისაგაკ და იმ დონიდან ისაგაკ. რა თქმა უნდა მე ეს არ გავაკეთე, მე ვთქარი რომ ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება ხა საქმის მიმართ, ჩვენ უნდა შევხვდეთ და საქმიან გარემოში შენ ეს ისწავლო, რასაც მე შენ აგიხსნე. გამიგეთ, რა თქმა უნდა მე ეს გოგონა ორი დღის თუ სამი დღის მერე ჩვენ დამგეგმეთ შეხვედრა და შემდეგ მოვიდა და განსაზღვრული დროით 2 საათით მე მას ტრენინგი ჩაუტარე და მარკეტინგიც აუხსენე და ყველა დეტალი რაც მას აინტერესებდა. გამიგეთ, ესე იგი არც იმ ისე არ უნდა ვიყოთ აღფრთოვანებული ახლის მონდომებით რომ ესე იგი უდროოდროს უადგილო ადგილას აბა ეხა ჩქარა და ესეც რო გითხრას შენ არ უნდა ჩათვალო რომ ის სერიოზულად აპირებს მუშაობას. გამიგეთ, ესეც არ არის. თუ თქვათ დაინახეთ რომ ამხელა ემოცია აქვს, თქვენ არ უნდა ჩავარდეთ ემოციებში, თქვენ არ უნდა აღფრთოვანდეთ, იმიტომ რომ ასე არ ხდება, მეგობრებო. ვისაც სერიოზული მუშაობა უნდა, იმან აუცილებლად უნდა გამოყოს დრო იმისათვის რომ თუნდაც ისწავლოს ის მარკეტინგი, ის რაც აინტერესებს, თუნდაც ის თავისი კითხვა კარგად აღიქმებოდეს. იგი იმ სცენიდან, იმ ღონისძიებაზე რაღაც ისეთი მოისმინა, რომ აღფრთოვანებული მორბის ბოლო რიგიდან პირველ რიგში და რეული და პასტით მომიჯდა გვერდზე. გამიგეთ? აი ასეთი შეცდომები სპონსორმა არ უნდა დაუშვას. ძალიან ბევრი არის გამოცდილება, რომ მოუყვეთ ყველაფერს დრო არ გვეყოფა, მაგრამ ის რაც გამოცდილება არსებობს, მეგობრებო, აუცილებლად თქვენ სპონსორთან შეათანხმეთ ხოლმე. აი რაღაცა
თუნდაც ესეთი მომენტი იყოს, ხო, რომ თქვენი ახალი ან კითხვას გისმევთ და თქვენ არიცით რა უპასუხოთ, ან იქცევა ისე რომ არიცით როგორ მოიქცეთ, ხო? უნდა ითხოვოთ ცოტა ხანი, რომ უკაცრავად ზარი აქვს გასაკეთებელი, უნდა გახვიდეთ ისეთ ადგილას, სადაც არავინ არ გისმენთ, დაურეკოთ თქვენს ზემდგომ სპონსორს, უფრო გამოსწრის მეტ ლიდერს, თუნდაც ეს მე ვიქნები თუ ლიდერთა საბჭოს რომელიმე წევრს და კითხოთ რომ აიცით ასეთ სიტუაციაში ვარ და რა უპასუხო არ ვიცი, როგორ მოვიქცე არ ვიცი. ხო, იმიტომ რომ ის თქვენთან მოვიდა, თქვენ თქვენი მოწეული ადამიანია, თქვენი გაფორმებული პარტნიორია და რა თქმა უნდა თქვენთან მოდის იმ კითხვებით. არ უნდა უთხოთ რომ ეხლა იცი აზრზე, არა ვარ და მოდი ეხლა იმას დაურეკოთ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ძალიან მოგძალებით მოუბოდიშებთ, ცოტა ხანი გახვალთ გვერდზე, ჩუმად დაურეკავთ თქვენს პოსტს და კითხავთ როგორ მოვიქცე აი ამ სიტუაციაში. ელემენტარული ეთიკაა, გამიგეთ მეტი არაფერი. ასე რომ არაფერი სანერულო არ არის, არაფერი საშიში არ არის. ყველას აქ იმის უნარი რომ ახალ პარტნიორს მიხედოს და დააკვალიანოს და გზანკვლები იყოს მისი, მაგრამ არის რაღაცა პატარა დეტალები, რომელიც საერთო ჯამში შედეგს აკეთებს. და ეს პატარ-პატარა დეტალები რო არ გამოგვეპაროს, შევათანხმოთ გამოცდილ სპონსორებთან, მეგობრებო. ესე იგი, აი ამ შეხვედრის დაგეგმარების შემდეგ ის ადამიანი დარწმუნებული არის, რომ მისი მოყვანილი სტუმარი მიიღებს უნიკალურ პრეზენტაციას თავისი სპონსორისაგან და ტარდება პრეზენტაცია, სადაც ახალმა უნდა მოისმინოს პირველადი ინფორმაცია. აქაც დავძენდი, რომ პირველადი ინფორმაცია არ უნდა იყოს 3 საათი, 2 საათი და ასე შემდეგ. თუ ჩვენ გაცნობის მომენტში მოვახერხებთ, რომ გამოვიკვლიოთ, მოვახერხებთ, რომ გავიგოთ, რა არის მისი ინტერესი, არ ამ ადამიანის რა კუთხით უფრო იხრება. თუ არა და თუ ამას ვერ ვარკვევთ, ესე იგი ძალიან მოკლე ინფორმაცია საერთო მოხაზულობით ჩვენს ტექნოლოგიებზე, კომპანიაზე და ზოგადად უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ ეს ესეთი შემოსავლიანი კომპანიაა და რომ კომპანია იხდის ფულს. არაფერ არც ერთ საკითხში დეტალებში არ შევდივართ. ეს პირველად პრეზენტაციაზე არც ერთ საკითხში არ შევდივარ დეტალებში. არც ტექნოლოგიებში შევდივარ დეტალებში, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ტექნოლოგიების მოსმენა საერთოდ არ უნდოდეს. სულ არ იყოს ამისთვის მოსული, რომ სად ჭანჭიკი არის და სად მატორკალისო ის მოუყვეთ და სულ არ იყოს მისთვის ინტერესი და ის პირველი 1 საათი, პირველი 45 წუთი, როცა ის მზად არის, რომ ინფორმაცია მიიღოს, მეგობრებო, იკარგება ასე ვთქვათ აი ამ ტექნოლოგიებში და მთავარი არსი რაც მას ჭირდებოდა ის ვერ წაიღო თქვენგან და იმის იქით უკვე აღარ ესმინება 1 საათის მერე. ამიტომ ეს ყველაფერი ასაწონდასაწონია. არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევიდეთ აი ამ ცდუნებაში და ყველა დეტალში, ყველა საკითხში, ყველა დეტალში არ უნდა შევიდეთ. ან შეიძლება ტექნოლოგიები აინტერესებდეს კაცია მოსული და აინტერესებს ტექნოლოგიები, შეიძლება იმ ტექნოლოგიებმა მას ინვესტიციები გააკეთებინოს და მან დარ შევდივართ დეტალებში და შევდივართ მარკეტინგში დეტალებში და სულ ფულზე ვლაპარაკობთ, რომ შემოსავალი გაქვთ და გადაგიხდიან და ასე შემდეგ და ამ პროცესს პიროვნება სულ არ არის ინვესტიციის მოსული ფული სადაკეთოს და როგორ, პირიქით საინვესტიციო ფონდია და უნდა რომ მოვიდეს და თავისი ფული დააბანდოს რაღაცა საინვესტიციო პაკეტში და გამოგვივა ზედმეტი გამოგვივა აი ეს საუბარი. ამიტომ აქაც პრეზენტაცია ეს მეხუთეს გაუსავ ხას, რომ პრეზენტაცია, რომელსაც ატარებთ, არ უნდა აღემატებოდეს 20 წუთს. მაქსიმუმ 9:30 საათი. 20 წუთი არის საკმარისი, 9:30 საათი კითხვა პასუხის რეჟიმისთვის საკმარისი უნდა იყოს, მეგობრებო. აი ესე ძალიან მშვიდად წნარად აუხსნით რა არის, როგორ არის, რაც შეეხება თვითონ პრეზენტაციის ჩატარებას. თქვენ იცით, რომ შაბათობით ჩვენ პრეზენტაციები ტარდება და აი ესე ნელა-ნელა დავედით ამ 9:30 საათიან პრეზენტაციაზე და ყველაზე მოკლედ რაც შეიძლება რომ თქვა, ყველაფერი არის იმაში. ვისაც გინდათ ადამიანის დაპატიჟება და მასთან პრეზენტაციის ჩატარება, აუცილებლად დაესწრებით 4 შაბათობით პრეზენტაციას და ისწავლით როგორ უნდა წავიკითხოთ ეს, როგორ უნდა ჩავატაროთ ეს პრეზენტაცია. შეიძლება სლაიდები არ გეჭიროს ხელში, არც ტელეფონი კონდეს, არც კომპიუტერი კონდეს, ადამიანს ინფორმაცია საწვდიდე, მაგრამ საინტერესოდ მოყოლილი მაინც იქნება ძალიან საინტერესო ყოველგვარი სლაიდების გარეშე. გამიგეთ? აი ამ პრეზენტაციის მერე იწყება ეტაპი, როდესაც ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ. ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ ისეთი მაგარი პრეზენტაცია ჩაუტარე, იქიდანაც უკავშირი წამოვიდა, რომ ისე მოეწონა და ასე მოეწონა და ასე შემდეგ ასეთი საუბარი ციანხობა, ძალიან მოეწონა და ნამდვილად მოვა და გაფორმდება და ინვესტიციებს გააკეთებს, ასეთ ილუზიებში არ უნდა შევიდეთ, მეგობრებო. ესეთი რაღაცა არ არსებობს. ყველა შემთხვევაში, როგორც არ უნდა მოეწონოს, როგორც არ უნდა მოიქცეს
იმის და მიხედვით როგორ მოიქცევა, ჩვენ ვაკეთებთ ყურადღებას ვაქცევთ იმ კლიენტს, რომელმაც ჩვენთან პრეზენტაცია გაიარა. მე მქონდა ასეთი შემთხვევები, როდესაც ძალიან ბევრმა ადამიანმა პრეზენტაციაზე, სასტუმროებში, დარბაზებში, კონფერენციებზე, ასეთი შემთხვევები მქონია თბილისშიც, ბათუმშიც, ახალციხეშიც, ხო? აი ეს ბევრი ადამიანი დაესწრო პრეზენტაციას და ამ ბევრიდან ერთ-ორსაც ასე ვთქვათ, ჭალებში რა თქმა უნდა ხუმრობით ვიტყოდი, არ ეღირსა რომ ყურადღება მიექციათ, რომ ისინი მობრუნებულიყვნენ და გაფორმებულიყვნენ, იმიტომ რომ ვიღაცას არ ეყო დრო, ვიღაცამ ვერც მიხვდა რომ მისთვის ყურადღება უნდა მიექცია, ხო? ან ვიღაცამ ჩათვალა რომ ერთხელ რომ დაურეკა იმ კლიენტს, რომელმაც პრეზენტაცია მოისმინა და არ უპასუხა, აღარ მპასუხობს და რა ვქნა, ეხლა მეორედ ხო აღარ დაურეკა. ხო, თუ ადამიანი მოვიდა, პატივი ქცა, შენ დაპატიჟებაზე უარი არ თქვა, მოვიდა, მოისმინა, გნებავთ ინდივიდუალურ შეხვედრაზე, გნებავთ სადმე დარბაზში, ხო, პრეზენტაციაზე, და მან ყურადღებით მოისმინა, მადლობა მოგიხადა და წავიდა, რატომ უნდა გახდეს მიზეზი მისი ტელეფონზე უპასუხობა? იქნებ იმ ადამიანს ან არ ცალიან, ან იმ მომენტში არ უნდა და პასუხი, მაგრამ ეგ არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ მას არ უნდა ჩვენი პროექტი. არავითარ შემთხვევაში ეს მაგას არ ნიშნავს. და ერთი რაღაცა უნდა ვიცოდეთ, მეგობრებო, როცა ადამიანი საპრეზენტაციო მასალას ისმენს, ყველაფერი იწყება მერე. შეიძლება ადამიანი საერთოდ ამბობდეს, მე ფული არ მაქვს, ძალიანაც მომწონს, მაგრამ მე არ მაქვს ფული. მერე რა? შეიძლება არ მოსწონს და ფული აქვს, შეიძლება მოსწონს და ფული არ აქვს, შეიძლება არ იცის რა უნდა, შეიძლება არ იყოს ჩვენი პროექტი მისთვის პრიორიტეტული, მაგრამ არსებობს ერთი მაგრამ. ჩვენ ჩვენი სამუშაო მაინც უნდა ჩავატაროთ და იმ დოზით მაინც უნდა გავაგრძელოთ მასთან ურთიერთობა, რა დოზითაც მას ეკუთვნის. რა თქმა უნდა, არ ვაბეზრებთ თავს. რაღაცა პერიოდში ერთხელ მას ჭირდება ახალი ინფორმაცია, სიახლეები გააგებინოთ და ასე შემდეგ. მე მაგალითად ჩემთვის აი მყავს ერთი რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ერთი წელია უკეთებ, აი ეგ წელია რუსულად საპრავაჟდენიე, ხო? ერთი წელია მას ყურადღებას ვაქცევ და ეს მან თვითონ მთხოვა. მე ამ ეტაპზე ინვესტიციას არ გავაკეთებო, განა ვერ გავაკეთებო და ფული არ გავაკეთებო, მაგრამო მე მაინტერესებსო ერთ თვეების განმავლობაში რამხელა წინსვლა ექნებაო ამ პროექტსო. მე მინდა პროცესს დავაკვირდეო. აქამდე რაც იყო გასაგებია, ყველაფერი იცოდა. ინტერნეტ საიტებზე შევიდა, ვიდეო მასალაც მივეცი, როდის დაიწყო, როდის სერტიფიცირება მოხდა ტრანსპორტის, მერე როდის დუბაი დაიწყო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ იმას იცით რა ინტერესებს და მაინც და მაინც მას როცა დაველაპარაკე, იქიდან რაღაც განსაზღვრულ ვადაში იმ ვადამდე რა პროცესები მიდიოდა. იყო თუ არა გაჩერებული რამე პროცესები, მიდიოდა თუ არა მშენებლობა, გამიგეთ? და აი ახლა ელოდებოდა ამ ექსპოს, რომ ის წასულიყო არაბეთის ქვეყნებში, ნუ სარჟაში და ენახა თავის თვალით. არავინ არ იცის ეს ადამიანი რისთვის ემზადება. შეიძლება ემზადება 100,000-ისთვის და აქვს მას ამის პოტენციალი. ეს ისეთი პიროვნებაა. ამიტომ მე მას ასეთი პიროვნების დაკარგვა ნამდვილად არ მიღირდა და მე მასთან ურთიერთობებს ვაგრძელებდა. ყველა ჩემ გაგზავნილ ვიდეო მასალას ახალ ამბებზე და ასე შემდეგ, ის ყოველთვის უკუკავშირს მაძლევს. მეუბნება მადლობას, მეუბნება პასუხს, რა საინტერესო იყო და ან კითხვას მისვავს რაღაცას, გამიგეთ? ესე იგი, ადამიანებს ვერანაირად ვერ გამოუტანთ დასკვნას, რომ თუ ტელეფონზე არ გიპასუხა, ესე იგი მას არ უნდა, თუ ხუთჯერ დარეკეთ არც ერთხელ არ გიპასუხა, არ უნდა, თუ გითხრა რომ მე ეს პროექტი არ მინდა და ფული არ მაქვს, თორე ჩავდებდით ამ ხაზს და ასე შემდეგ, და ეს არაფერს არ ნიშნავს. თქვენ მასთან მოლაპარაკება აწარმოეთ, რა პერიოდში ერთხელ შეძლებთ რომ მას ინფორმაცია კიდევ მიაწოდოთ. მან მაგალითად ასე მითხრა: ყველა სიახლეები, რაც თქვენ პროექტში კეთდება, გამომიგზავნეთ ხოლმე, მე მაინტერესებს. მაგრამ ახლა ინვესტიციას არ გავაკეთებ, მე ველოდები რაღაცას. ნუ რას ელოდება, არ ვიცი. ის ელოდებოდა, შეხედა იმ პაკეტებსაც, იმ პაკეტებში შეხედა აქციების რაოდენობასაც, ყველაფერს შეხედა. აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე იყო საქმის ყურში, ხო? მაგრამ ნუ რაღაც აქვს თავის გეგმა, მაგრამ ის არ არის უარზე, რომ ყველა ინფორმაცია, ესე იგი, მიიღოს. და მე მას ამ ინფორმაციას უგზავნი. და როცა ტარდება ხოლმე ჩვენთან მნიშვნელოვანი კონფერენციები, როცა კომპანიის საბჭოს წევრები ატარებენ ხო აი ამ საერთაშორისოებს,
იყო ასეთი ჩატარებული ინგლისურ ენაზეც დაჯდა და უსმინა და მე რაც გაუგზავნე თურქულზე სიჯდა სხვათა შორის თურქეთშია ესეთი პიროვნება. ხო და ამიტომ იცით რა ეხა ეს ისეთი მაგალითები არის რომ მე გამოცდილება რა ხან მაგ მინდა რომ ჩემი გაგიზიაროთ და ყველა ახალს მინდა ვუთხრა და ძველსაც ძველს უამრავს აქ ასეთი ძველს ეძახი მადამიანის დიდი ხანია ხო პროექტია მინიმუმ 3 წელია ჩემთან ერთად ხო ძალიან ბევრს აქვს ასეთი შეგრძნება და წინასწარ დასკვნებს აკეთებს რომ თუ ადამიანი ამბობს უარს ეს არის რეალურად უარი თქვენ ხომ იცით რომ ასეთი პროექტები ხშირი არ არის ჩვენ რო ვიყოთ ერთ-ერთი რიგითი კომპანია რომელსაც აქ პროდუქტი რომელიც სხვასაც აქვს ნუ იგივე დასახელების არა მაგრამ თქვა ჯანმრთელობის პროდუქტები რომელიც დღეს უამრავ კომპანიებშია უამრავ პროექტებშია უამრავ ბიოდანამატებზე და ასეთ რაღაცებზე საუბრობ. ხო, როცა იცით, რომ არსებობს ალტერნატიული, გინდა არ გინდა ასეთი დისტრიბუტერები თავს ახოვენ თავის პროდუქტს კლიენტს, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს. ბაზარზე არის კონკურენცია, მეგობრებო. და ეს კონკურენცია განაპირობებს იმას, რომ დისტრიბუტერი სხვანაირად იქცევა. ის იქცევა ისე, რომ აუცილებლად უნდა არ გამოვიყენებ ახლა ის ძალიან ცუდი სიტყვა არის, რომ მაინც და მაინც მისი პროექტი იყიდოს. თავს ახოვს სისტემატურად არ ეშვება, დაზდებს, რომ გინდა თუ არა რომ მისი ბიოდანამატი უნდა იყიდოს. კი, ეს არის განსაკუთრებული ვიდრე სხვა კომპანიის, იმიტომ რომ ჩემია. და ის ამ პოზიციით მოქმედებს, რომ მე რაც ამაქვს ხელში, ეს არის განსაკუთრებული და ასეთი ქცევებით ის ასე თუ ისე აყიდინებს პაკეტს, აყიდინებს პროდუქტს და ასე შემდეგ. ჩვენი პროექტი ჩვენი პროდუქტი, რითიც ჩვენ მუშაობთ, საერთოდ არ აქვს არავის მსოფლიოში და ასეთი სატრანსპორტო ახალი სისტემის, როგორც ასეთი ახალი სისტემა დაიბადება ახალი სფერო ტრანსპორტის ინდუსტრიაში და უკვე დაიბადა, ასეთ სფეროში ინვესტიციის პაკეტი რომ ვინმე მიყიდოს, ეს იმდენად იშვიათი პროდუქტია, იშვიათი ხილია და ისეთი დეფიციტურია საერთოდ მსოფლიო ბაზარზე, აი ასეთი შეთავაზება რომ რა თქმა უნდა ჩვენ არც ასე ვიქცევით რომ თავს მოვახვიოთ, მაგრამ ნურც ისე ნუ მოვიქცევით რომ ადამიანები ვერ მიხვდნენ ჩვენ რა პროდუქტი გვაქვს განსაკუთრებული რო ამასაც თუ ვერ მიხვდნენ რომ ჩვენ განსაკუთრებული პროდუქტი გვაქვს ხელში, აქამდე მაინც უნდა იყვნენ ინფორმირებული. ამიტომ უჭირთ ადამიანებს ასეთი უცხო უკაცრავად, ასეთი უცხო და დეფიციტური პროდუქტის ასეთი უცხო და დეფიციტური პროდუქტის, ასე ვთქვათ, ინოვაციური პროდუქტის ყიდვა არ არის მარტივი, იმიტომ რომ მას მეტი რწმენა ჭირდება, მას სხვა რაღაცა ჭირდება კიდევ. ხო, ამიტომ მას ჭირდება ყველაზე მეტად ჭირდება დრო. მას ყველაზე მეტად დრო ჭირდება, რომ მის აზროვნებაში მომწიფდეს ეს თემა. და ადამიანი როდესაც ამბობს რომ მე თანხა არ მაქვს, თორე ძალიან მაგარია, ან პირიქით, ფული არ არის პრობლემა, მაგრამ არ გავაკეთებ ასეთ პროექტში ინვესტიციას. ან უბრალოდ არ იცის რა პასუხი გაგცეთ და ყველაზე მეტი პროცენტი არის ვინც არ იცის. იმიტომ არ იციან მეგობრებო, რომ ჯერჯერობით მათი აზროვნება ვერ წვდება ამ ინოვაციურ შეთავაზებას. აი ამ საინვესტიციო სიტუაციას ვერ წვდება. ჩვენ საქართველოში ვცხოვრობ, ჩვენ არა ვართ ევროპელები, რომ ჩვენი მამა-პაპიდან უკვე ვიცოდეთ რა არის საინვესტიციო ფონდები და საინვესტიციო კომპანიები, რა ფულს აკეთებენ და როგორ არიან ბირჟაზე და ასე შემდეგ. ჩვენ ამ სიტუაციაში არ ვართ. გამიგეთ? ამიტომ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ საქართველოს მოთხოვნები, უნდა გაითვალისწინოთ ყველაფერი და ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ თუნდაც კრიზისში რო არის ადამიანი და დღეს არის ძალიან დიდი კრიზისი საქართველოში, ეკონომიკური კრიზისი, ხო? ესეც უნდა გაითვალისწინოთ, რომ მას ისე მიაწოდოთ ეს ინფორმაცია და ისე გააგებინოთ, რომ სწორედ კრიზისი არის ერთ-ერთი სამოტივაციო ნაწილი ჩვენ პროექტთან დაკავშირებით, რომ მას იმედი გაუჩნდეს, რომ დღეს რომ არის ეს კრიზისი, ხვალ რა პერსპექტივა აქვს, რა კრიზისი აღარ იქნება? მაგრამ ამას ხო აქვს შანსი ჩვენს საინვესტიციო პაკეტს, რომ ცოტა დრო რომ გავა, სუ სხვა სახით დაგვიბრუნდეს ჩვენ დივიდენდის სახით თუ თანხის სახით ფული, ხო? ასე რომ ადამიანს
აუცილებლად უნდა ახსნათ და გავაგებინოთ და პირველ პრეზენტაციაზე ჩვენ ამას ნამდვილად არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ იქნება ძალიან ბევრი, თუმცა პრეზენტაცია ისეთი მიმართულებით უნდა წავიყვანოთ, რომ მისთვის გასაგები იყოს ეს რა არის, გააჩნია რა პიროვნება გვიზის კიდევ წინ, რა განათლების, რა ინტელექტის, რა ცოდნის, რა გამოცდილების, ხო? რა ტიპის ადამიანი გვიზის კიდე ამასაც გასწავლით ამ ტიპების მიხედვით განასხვავებთ ადამიანები და Мама სჭირდება სწორედ აი ეს საправаждение, აი ეს საправаждение, თან მიაყოლოთ ხელი ამ ადამიანებს, არ დატოვოთ უყურადღებოთ ეს პიროვნებები, ეს უმნიშვნელოვანესი ნაწილია. უმნიშვნელოვანესი ნაწილი. მე, როდესაც ვატარებ პრეზენტაციებს, კიდე ვიმეორებ იგივე ონლაინით შეხვედრებს, სადაც ჩამიტარებია დარბაზებში, ჰილტონებში, რა ვიცი, სად აღარ ვატარებდით პრეზენტაციებს, ხო? მეგობრებო, სტუმრები მართლაც მოდიან. 10 სტუმარი მოვა თუ 100 სტუმარი, ერთი და იგივეა. თუ შენ არ მიაყოლე ხელი ამ სტუმარს, გნებავთ 100 მოსულა და ყველა დაგიტოვებიათ უყურადღებო და გნებავთ 5 მოსულა და 3 მოსულა და დაგიტოვებიათ უყურადღებო. ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში შედეგი არის 0. 0. გამიგეთ რაში ეს საქმე? აი ეს ყურადღება ადამიანის მიმართ, სისტემატიური ყურადღება. ჩვენ ყავს პარტნიორები და ლიდერები, რომლებსაც აი ეს ხელის მიყოლების პროცესი თვეებიც გაგრძელებულა და წლებიც გაგრძელებულა, მაგრამ ერთი წლის მერე და ორი წლის მერე ეს ადამიანები მსხვილი ინვესტორები გამხდარან. მათ მაშინ ჰქონდათ დრო ინვესტირების, ისინი მაშინ მომწიფდნენ, ასე ვთქვათ, მზად იყვნენ უკვე ამისათვის. განაფული იშოვეს მერე, ორი წლის მერე. არამედ ისინი ემზადებოდნენ ამისთვის და მორალურად, ფიზიკურად, ყველანაირად იყვნენ მზად. ფინანსურადაც მზად იყვნენ, მორალურადაც მზად იყვნენ, ინფორმაციულადაც მზად იყვნენ. ესე იგი ადამიანებს ჭირდებათ სისტემატიური ინფორმაციები, იმიტომ რომ ისინი მომწიფდნენ ამისთვის, რომ ისინი დარწმუნდნენ, რომ ისინი განათლდნენ ბოლო-ბოლო ამ თემაში. გამიგეთ? ეს არ არის მარტივი თემა. და სწორედ იმიტომ ვარ ჩვენ პროფესიონალები სხვა დანარჩენი კომპანიის ბჭყალებში ვიტყოდი, დისტრიბუტერები ჩვენ არა ვართ, მაგრამ იმათ დისტრიბუტერები ქვიათ, იმიტომ რომ ყიდიან სხვა პროდუქტს და ჩვენ ვართ პრომოუტერები, რომლებმაც უნდა ვიცოდეთ, როგორ ვიმუშაოთ პროფესიონალურად და ჩვენ კომპანიაში აღზრდილია, მოდი ასე ვიტყოდი, გამოცდილი, აღზრდილი, ნასწავლი, დატრენინგებული თანამშრომელი ბევრად მაღალ დონეზეა ვიდრე სხვა რომელიმე კომპანიაში, რომელშიც იყიდება, ვთქვათ, ისეთი პროდუქტები, რომელიც ბაზარზე არის ბევრი სახეობის. მიხვდით, განსხვავება რაშია? ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი პარტნიორები კორია მეგობრებო და მათ მიდგომაც განსხვავებული ჭირდებათ, პატივისცემაც განსხვავებული ჭირდებათ, გამიგეთ? ურთიერთობაც განსხვავებული ჭირდებათ. და თუ ატყობთ, რომ თუნდაც არის აქციონერი უკვე ინვესტორია, მაგრამ ატყობთ, რომ მას არ აქვს იმდენი ცოდნა და ვერც პლატფორმაზე ლავირებს, ვერც სიახლეებს იღებს, თუნდაც პატარა ინვესტიცია ქონდეს გაკეთებული, თქვენ მისი განვითარებისთვის უნდა იზრუნოთ. ხმებით და არა ნაძალადება და თავს მოხვევის პრინციპით. მიმიხვდით? აი ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია, ხო? და რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფრის მერე, როდესაც ადამიანი, ასე ვთქვათ, ცოტა ისეთ სიტყვას ვიყენებ, არა, მე მგონი ძალიან კარგად უდგება ამ თემას, ნელა-ნელა დამწიფების პროცესში არის, ამ პიროვნებებს უჩნდებათ აუცილებლად კითხვები. და ეს მეშვიდე ნაწილი არის, როგორ უნდა დავამუშაოთ მასთან ერთად ეს კითხვები? როგორ უპასუხოთ ამ კითხვებზე? როგორ მიმხვდეთ რა მიზნით ცვავს ამ კითხვებს? თუმცა აქვე ვიტყვი, არიან ადამიანები პროექტში, ინვესტორებიც არიან და არა ინვესტორების, ვისაც გავლილი აქვს თქვა ჩვენი პრეზენტაციები და სისტემატურად აქვთ ესეთი იდეა ფიქსი, რომ სულ დასვას კითხვა. კითხვა სვავს კითხვისთვის, ასეთებიც არიან. ან იმიტომ სვავს, რომ გაიგოს შენ რამდენი იცი. ასეთებიც სვავენ კითხვას. ჩვენ ისი პროფესიონალები ვართ, რომ ჩვენ მივხვდეთ და გავიგოთ ამ ადამიანს, რა უნდა ამ კითხვებით რომ მივხვდეს. შეგიძლიათ კითხვა პირდაპირ გახსნით, ღია კითხვა დაუსვათ. რა გინდა რომ შენ გაიგო მაგ კითხვით? მე შენ გიპასუხებ, მაგრამ აი შენ რა გინდა, რას გინდა რომ მიაღწიო, ვთქვათ, მაგ კითხვაზე რომ შენ მიიღე პასუხს.
კითხვა კითხვისთვის არ არსებობს, იმიტომ სამი კითხვა რომ ან მეტი გაიგონ, ან უფრო ჩატვდნენ, ან გადაწყვეტილება მიიღონ, ან სხვა დაინტერესონ და ასე შემდეგ. უამრავია, ხო? კითხვის დასმის მეთოდიკა და სურვილი, რატომ სვავს კითხვას. მაგრამ თქვენ შეგიძლია ღია ამ კითხვაზე ღია კითხვით უპასუხოთ. Და იქით კითხოთ, რასთან რას უკავშირდება მისი შეკითხვა. Მას უნდა კონდეს არგუმენტი. Торе, ასეთი პარტნიორიც ბევრი ყავს დღემდე სვავენ კითხვას. ინვესტორია ერთხელ გააკეთა ინვესტიცია. თანაც არც ისეთი დიდი პატარა ვთქვათ და მოდის და აქვს უამრავი კითხვა, თან ძალიან ხშირად ერთი და იგივე. ასეთებიც არიან. ჩვენი პროფესიონალიზმი იმაშიც მდგომარეობს, მეგობრებო, რომ ძალიან მშვიდები ვიყოთ, გაწონასწორებულები და ყველა კითხვას ნორმალურად უპასუხოთ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავღიზიანდეთ, თუნდაც ის კითხვა ორასჯერ მოვისმინოთ. თუნდაც ერთი და იგივე ადამიანისაგან. ეს ჩვენი ვალდებულებაა, ეს არის ჩვენი ეთიკა, ეს არის ჩვენი იმიჯი კომპანიის, რომ ჩვენ განსხვავდებით სწორედაც სხვებისაგან. ჩვენ არა ვართ კიდე გამიმეორებ პროდუქტის მეპატრონეები, რომლებიც არის ან ბიოდანამატი, ან წამალი, ან რაღაც ასეთი პროდუქტი, რომელიც შეიძლება პაციენტს ორასჯერ აუხსნა, რას მოუტანს ეს პროდუქტი. ორასჯერ. ეს ესეთი თემა არ არის, ეს არის სულ სხვა თემა. ეს არის ცოდნაზე დამყარებული პროექტი, ცოდნაზე დამყარებული თემა და ჩვენ თვითონაც ცოდნაზე დამყარებული პასუხები უნდა გქონდეს, კომპეტენცია უნდა გქონდეს, შესწავლილი უნდა გქონდეს და როგორ პასუხობთ და ეს ყველაფერი შედის ჩვენ იმიჯში და ამიტომ აუცილებელია ეს ყველაფერი გავიგებია. Да. ასე რომ ასე. მე მინდა რომ აი თითოეულ ნაწილზე ძალიან საინტერესოთაც გაგცეთ პასუხი და გარდა ამისა, მინდა რომ გამოიყენოთ თქვენ ჩემი პასუხები. არა მარტო იმიტომ რომ ტრენინგი მოისმინოთ, არამედ იმიტომ რომ საქმეში გამოიყენოთ. Ну, а ახლა მაგალითად ჩვენ შემდეგ სლაიდზე რო გადავიდეთ, მიზნებზე ჩვენ ვილაპარაკეთ. მიზნებთან დაკავშირებით კიდევ ამბობ, რომ ჩვენ უფრო სერიოზული თემები გვაქვს, როგორ უნდა დაისახოს ჩვენი მიზნები, მაგრამ მე აქვე აღნიშნე, სანამ გადმოვიდოდი ამ სლაიდზე, რომ მიზნებთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად საუბრობთ ჩვენს ახალ პარტნიორთან, ვისთან ერთადაც უნდა დავგეგმოთ მუშაობა და დრო. Да, რა თქმა უნდა, მიზნებს მიუბრუნდები ახლა ისევ. მიზნები უნდა დავაგეგმინოთ ჩვენს პარტნიორს, მეგობრებო, მოკლევადიანი და გრძელვადიანი. არის ყოველდღიური მიზანი, აი მაგალითად მე გითხარით, რომ შეხვედრა შეიძლება ჩაატაროთ კვირაში ერთხელ ან ორჯერ ან სამჯერ, მინიმუმ მაქსიმუმ 2 საათი, მეტი არა. აი აქ შეიძლება ლაპარაკი უკვე ყოველდღიურ მიზნებზე. შემდეგ კვირის მიზანი და ორი შეხვედრის მერე შეგძლიათ აი ეს კვირის მიზანი გამოიყვანოთ. შემდეგ ერთი თვის მიზანი და რო გავა 2-3 კვირა და ყველა შეხვედრაზე მოდის თქვენი პარტნიორი და ყველა დაგეგმილ ერთად დაგეგმილ მასალას ამზადებს და ზარსაც აკეთებს და დაპატეჟებასაც აკეთებს და ასე შემდეგ მერე იმჯელოთ ერთი თვის დაგეგმილ მიზანზე თითოეული ეტაპის მიზანი უნდა დასრულდეს, უნდა გავაკეთოთ. შემდეგ 6 თვის მიზანზე შეხვდებით ვიტორჯელ სამჯერ თქვენს პარტნიორს და ეს არაფერი გაკეთებული არ არის, ისევ აგრძელებთ ყოველდღიურ მიზანზე მუშაობას და არა ისევ კვირეულ მიზანზე, გამიგეთ? იმიტომ რომ როდესაც მისთვის ეს მიზნები იზრდება, ერთი კვირის მიზანი რა არის ერთი თვის, 6 თვის, ის ამას ვერ ეწევა, ესე იგი მას ესეთი ტემპები არ აქვს და ამიტომ დაჩქარება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არ დავაჩქაროთ ჩვენი ახალი პარტნიორი. აი ეს არის უდიდესი შეზნომა, ხო? და რა თქმა უნდა, ახლა ამას ყველაფერს აუცილებლად გაითვალისწინეთ, როდესაც მოდის პარტნიორი თქვენთან, აუცილებლად უნდა გქონდეს თან ჩასაწერად რაიმე ბლოკნოტი, რვეული და რაღაცა, იმიტომ რომ ყველაფერი თქვენს ჩაიწერთ. თქვენი პარტნიორის მიზნები თქვენს გიწერიათ, აწერია სახელი და გვარი ამ მიზნებს და თქვენ ხო ვერ დაიმახსოვრეთ ამას თავში. თავში ყველაფრის დამახსოვრება არ შეიძლება, ამიტომ უნდა ჩაიწეროთ თქვა ახალი პარტნიორი ესა და ეს და მისი მიზანი რა არის, ამ კვირაში რა გაქვთ მასთან გასაკეთებელი, მეორე კვირაში, ერთ თვეში, 6 თვეში და ასე შემდეგ. ყველაფერს ჩაიწერ და მითუმეტეს აზრების მეპატრონე ვინც არის, მან თვითონ უნდა ჩაიწეროს ეს ყველაფერი, რომ თვითონაც არ დაავიწყდეს და ზუსტად იცოდეთ რა დავალებები აქვს და რა სამუშაო აქვს ჩასატარებელი. რამდენადაც მისი გადაწყვეტილება იყო რომ გამხდარიყო პარტნიორი, რომელიც იმუშავებდა, მეგობრებო, იმუშავებდა და მას ჭირდება შემოსავლები. ეს არის ყველაზე მთავარი.
Amitom, I am quella perze, megobrebo, gasatualis in a belia zustatis rom. I took it irrelor shehedrase. Am oveldur misneptantag of shedebit, Argenabijeps gadat gast coni ahali parni ori home. I a kukashe getsiliat quen, taugegmot quenum daux natim drosari ahali da magiaresmis, irrelive qualificatia lideri. Ho imitor lideri, martla შეიძლება ადამიანმა გააკეთოს ერთ კვირაში, ორ კვირაში, ერთ თვეში მაქსიმუმ, ხო? Ну გააჩნია ახლა სიტუაციას თუ მაქსიმალურად ჩაერთობა პროცესში, შეიძლება ერთ თვეში გააკეთოს, შეიძლება ორ თვეში. Თუმცა არაფერი დაგვიანებული არ არის, მაგრამ აი კონკრეტულად კვალიფიკაციას, რასაც ქვია ლიდერი, მასტერი, ექსპერტი და ასე შემდეგ, ამას აუცი ახალ პარტნიორთან ერთად იმ ტემპებიდან გამომდინარე, რა ტემპები და რა გეგმებიც მას აქვს მოკლევადიანი და გრძელვადიანი. აი ეს არის აუცილებელი პირობა, რომ დაუგეგმოთ, იმიტომ რომ ადამიანი რაღაცისკენ უნდა მიდიოდეს. ერთი არის რომ მუშაობს და იცის რომ შემოსავალი უნდა მაგრამ მარტო ფულის დარიცხვა არასოდეს მოტივაცია არ არის, მეგობრებო. აუ წინ უნდა უძღოდეს ამას, აუცილებლად რაღაცა რისკენაც ადამიანი მიდის და ეს რაღაც არის ამ ადამიანის წარმატების აღიარება. ამ ადამიანის წარმატების აღიარებას პირველივე წარმატების აღიარება არის მისი კვალიფიკაცია ლიდერი. Და ის უკვე ხვდება, რომ ლიდერი რახან გახდა და მან ამას მიაღწია და გააკეთა და შეასრულა, დადასტურდა მისი შრომა, დადასტურდა და ჩვენ მე ის ვაღიარეთ როგორც ლიდერი. Და სხვათა შორის ლიდერის კვალიფიკაცია ძალიან სერიოზული სერტიფიკატი აქვს, ლიდერს, მასტერს, ექსპერტს და ასე შემდეგ, რომელსაც კომპანია გიგზავნის და თქვენ შეგიძლიათ ეს სერტიფიკატი ამოიღოთ თქვენი პლატფორმიდან და Facebook-ზე და სოციალურ ქსელებში თქვენი წარმატების სერტიფიკატი გამოაქვეყნოთ. იცით ეს როგორი კარგია, იმიტომ რომ ყოველას შენი სანაცნობო ხედავს. სახელწოდებაც ძალიან კარგია, ხო, ლიდერი. Და თან იქ წერია, რომ ამ პროექტის, ამ კომპანიის, ამ იქ ძალიან კარგი გაფორმებით არის, ასე ვთქვათ, და ამ სერტიფიკატებს ჩვენ ვაქვეყნებდით ხოლმე და სხვათა შორის თვითონ ვინც ხდებოდა ლიდერი არც იცოდა, სურპრიზად ულოცავდა კომპანია. მოგდით ელექტრონულ ფოსტაზე მოსალოცი ბარათი, რომ კომპანია გილოცავთ კვალიფიკაციას და თქვენ შეგიძლიათ ეს გიგზავნით, ეგრევე დაბეჭდილ სერტიფიკატს გიგზავნით, ფერად. Იმას თქვენ ამობეჭდავთ, შეგიძლიათ სახშიც მოიტანოთ და ჩარჩოში ჩასვათ და ჩამოკიდოთ კედელზე. ამ სერტიფიკატებისთვის, მეგობრებო, ხალხი არ ვიცი, საზღვარგარეთ დადის და ასეთი სერტიფიკატებისთვის ცოდნას და სწავლას გადიან და ფულს იხდიან და ასე შემდეგ. და თქვენ თქვენი შრომა გიფასდებათ ერთი რომ დასტურდება აი ასეთი დოკუმენტით, რომელსაც ქვია ლიდერის სერტიფიკატი. Და გარდა ამისა აღიარებას გაძლევთ კომპანია და საჯარო მოლოცვას გიკეთებთ ელექტრონულ ფოსტაზე და თქვენი ქვეყნის ლიდერი საჯარო მოლოცვას და მერე მთელი ეს თქვენი სანაცნობო გილოცავთ. ესე იგი, თქვენი საახლობლო ხდება რომ ეს ადამიანი აი ამ პროექტში რომ არის, ესე იგი განვითარებაშია. Рахан ის უკვე ლიდერის სტატუსი მიენიჭა, სერტიფიცირებულია, ხო? ესე იგი, მან იშრომა და ის უკვე დაწინაურდა, მიხვდით? Ისე როგორც სამსახურებში, ხა თქვენ ხო ხართ სამსახურებში, ვინც მუშაობთ, ხო? Და რაღაცა პატარა ჩემ დროს იყო ხოლმე კავშირგაბმულობის სისტემაში, რაღაცა 10 ლარი რომ მოგვემატებოდა და 20 ლარი ხეთანა დებობები სამსახურში ესე მალი არ იცვლება, ხო? მიხედი რიგითა და უცებ გახდი უფროსი, მასე არ არის. ხო, იქ რაღაცა სამუშაო უნდა ჩაატარო, რომ ვიღაცამ ტაში დაგიკრას და ესე მარტივად თანამდებობებს და სტატუსებს ადამიანები ვერ აღწევენ, ხო? და იმისათვის რომ ისინი სტატუსიანი სერტიფიცირებული რაღაცა სპეციალობაში სტატუსიანები იყვნენ, მიდიან და დამატებით ცოდნაში ფულს იხდიან კიდევ, რომ თავის სამსახურში როზის იმ სკამზე და რაღაცა რომ ევალება, ხო, მეგობრებო? მიდის კიდე სადღაცას კურსებს გადის, იმაღლებს კვალიფიკაციას, ფულს იხდის ამაში და ესეთი სტატუსიანი სერტიფიცირებული პროფესიონალები 100 და 200 ლარი არ ღირს. ხო, ეს ღირს 500 ლარი, 1000 ლარი და მოაქ მერე ის სერტიფიკატი სამსახურში კადრებში მიაქ, სამსახურში ადამიანთა რესურსები სამსახურში მიაქ თავის სერტიფიკატი და აჩვენებს რომ იცით რა, აი მე კიდე მაქვს დონე ამაღლებული და რომ გაითვალისწინოთ რომ მე აქ იქნებ რაღაცას მივაღწიო. მიხვდით? და აქ ჩვენს კომპანიაში ადამიანმა რომ იშრომა და შეძლო აიგე ნახეთ პერსონალური ჯგუფი შექმნა. მინიმუმ 3 ადამიანი მან გააფორმა, შექმნა ჯგუფი და თვითონ და თავის 3 ახალითთან ერთად $2000 აქციები გაყიდა. ხო?
2000 დოლარის აქციები გაყიდა კომპანია Skyward Community-ის მეშვეობით, მან გაყიდა ეს, ასე იგი მოიზიდა ინვესტიციები, მან გაყიდა ეს აქციები, სამი ადამიანი ჩართო პროცესში მუშაობაში, მას უკვე ორგანიზაცია აქვს სამი ადამიანის შემადგენლობით, პერსონალური ქსელი აქვს და ის უკვე დაწინაურებულია. Და დაწინაურებულიც არის, აღიარებულიც არის, სერტიფიცირებულიც არის და ეს ყველაფერი, მეგობრებო, მოგდით ოფიციალურად საიტზე. ყველაფერი ოფიციალურად მოგდით, ამას მერე ჩვენ ქვეყნებთ სოციალურ ქსელებში და მთელი თქვენი სანაცნობო ხედავს, რომ თქვენ არ აქვს მნიშვნელობა საქართველოს ცხოვრობ, იტალიაში ცხოვრობ, თურქეში ცხოვრობ, მნიშვნელობა არ აქვს. შენ ისეთ საქმეში ხარ და ისეთ საქმეს აკეთებ, რომ კომპანიამ დაგაწინაურა და სერტიფიკატი მოგცა, ესე იგი შენ წინსვლა გაქვს ცხოვრებაში და ამას ყედავს ყველა. და ვის არ უნდა, ეხლა მოდით აქ დაუბრუნდეთ დაპატიჟებაზე, ხო? ვის არ უნდა წარმატებულ ადამიანთან ურთიერთობა მითხარით, ყველას უნდა. Ვის არ უნდა რომ ყავდეს წარმატებული და შემოსავლიანი მეგობარი გვერდით, აქტიური მეგობარი გვერდით ყავდეს, აქტიური ცხოვრებით რო ცხოვრობს, იმიჯი რომ აქვს და ცოდნა რომ აქვს და იმაზე აღარ ვლაპარაკობ რომ თქვენი სამეგობრო რომ გაიგებსო, თქვენ ინვესტორი ხართ. თქვენ ინვესტორი ხართ ასეთ გლობალურ პროექტში, ინვესტორი. Аба იკითხე თქვენ სამეგობროში, ბევრია განა ადამიანი, რომელიც არის ინვესტორი რაღაცასა, სადმე ფული აქვს, ვიღაცა შეიძლება სახაჭაპურაში არ ფული ჩადებული და ინვესტორია. ვიღაცას კიდე სადღაცას არ ვიცი. Და თქვენ ფასიან ქაღალდში, ესე იგი, საინვესტიციო ფონდში, ახალი სისტემის ტრანსპორტის ინდუსტრიის ახალ სისტემაში გაქვთ ინვესტიცია გაკეთებული. თქვენ თქვენი თავი პატარა ადამიანები გონიათ? რახან აგზიხართ? აი ახლა ამ ტრენინგის მეთქო, თქვენ ხართ უძლიერესი პიროვნებები, ყველანი, იმიტომ რომ ხართ ინვესტორები, სატრანსპორტო ინდუსტრიის ახალი სისტემის ინვესტორები ხართ. თქვენ ნერგავთ აი ამ ინდუსტრიას, ამ ახალ სისტემას ტრანსპორტის, თქვენ ნერგავთ. თქვენ ნერგავთ მომავალი თაობებისთვის, თქვენ ნერგავთ ყველაფერს. თქვენ, მე და ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენთან ერთად არის ინვესტორი ანატოლი უნიცკის პროექტის. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამხელა სტატუსი გაქვთ. Და თუ კი ეს უკვე შეფასდა რაღაც პატარა ნაბიჯი გავაკეთე, 2000 დოლარიანი, 2000 დოლარის რაოდენობის აქციები უკვე გავყიდე მე კომპანიის და რაღაცა პატარა ნაბიჯი გადავადგი, მე თვითონაც ხო გავხდი ინვესტორი და მე ამი დამაწინაურა კომპანიამ და სერტიფიცირებული სტატუსი მომცა და დამარხვა ლიდერი და მასტერი და თუ ექსპერტი ხართ ხო საერთოდ? თქვენ ხართ კომპანიის ექსპერტი. ეს არ არის პატარა სტატუსები, ეს არის ძალიან დიდი სტატუსები და ძლიერი და თქვენ ყველა შეგწევთ ამის უნარი, რომ თქვენ ეს გახდეთ. გამიგეთ? აი ასეთი აღიარების დონეზე ხართ პატივცემული კომპანიისგან. იმაზე აღარ ვლაპარაკობ, რომ თქვენს გარშემო აღიარებას მიიღებთ, თუნდაც იმ Facebook გვერდიდან უამრავი ადამიანი დაგილაიქებთ. უამრავი ადამიანი მოგილოცავთ, ნუ ჯერჯერობით ონლაინში და შეიძლება ფიზიკურად რო შეხვდეთ, ფიზიკურადაც მოგილოცონ ხო ადამიანებმა. და თუ გაქვთ თქვენი სამსახურები და კაბინეტი გაქვთ ან ოთახი გაქვთ ან სადაც მუშაობთ, არ აქვს მნიშვნელობა, გნებავთ თქვენს სახლში, თქვენს კედელზე დაკიდეთ ეს სერტიფიკატი, ჩასვით ჩარჩოში და გამოაქვეყნეთ ეს მეტყოლებს თქვენ განათლებაზე, მეგობრებო. ეს აუცილებლად გააკეთეთ. ჯერ მიახციოთ ამ კვალიფიკაციებს და შემდეგ ეს უკვე გამოვაქვეყნოთ. აუცილებლად. გამიგეთ? აი ეს ნიშნავს, რომ შენ უკვე გააკეთე ეს საქმე და არ არის რთული, იცით, ლიდერის კვალიფიკაციის გაკეთება. ყველა შეუძლია რომ გახდეს ლიდერი. უმრავლესობა, ვინც პარტნიორად წოდებულია და შემოვიდა და რეფერალ პროგრამში მუშაობს, თითქმის უმრავლესობა აღწევს ლიდერს. ეს არის საწყისი კვალიფიკაციების და შემდეგ არის უკვე მასტერი. და მასტერიდან უკვე ექსპერტი. და მინდა გითხრათ, რომ აი დღეს კომპანიაში კვალიფიკაცია დაამატეს იმდენად არის ნილება გაჩნდა, რომ ახალი კვალიფიკაცია დაემატებინათ და Sky ექსპერტის კვალიფიკაცია დაემატა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს ახალი Sky ექსპერტები ყავს, სამი ადამიანია უკვე კომპანიაში, ორი მგონი, ერთი ევროპელია, ერთი ამერიკელია, ერთი ჩვენი დირექტორთა საბჭოს წევრი გახდა ინეტა ანზანე და ულოცავდა მთელი კომპანია, ყველა იყო გახარებული. იმიტომ მეგობრებო, რომ
თუკი რომელიმე პარტნიორს აქვს წინსვლა ჩვენ კომპანიაში, ეს კომპანიის წინსვლას ნიშნავს. ეს ანატოლი იუნიცკის პროექტის წინსვლას ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ მე 15 ეტაპისკენ მივდივართ, ეს ნიშნავს, რომ ხალხი აქტიურად მუშაობს და ასე შემდეგ. გასაგებია? ამიტომ მოდით აი ახლა აქ არის ინსტრუმენტებზე ლაპარაკი, რომ ჩვენ ეს ინსტრუმენტები გვჭირდება მუშაობისთვის, იგივე ვიზიტკები გვჭირდება, საიდან იწყება ჩვენი წარმატებები და ასე შემდეგ და მე მინდა დღევანდელი ტრენინგი აი ამით დავასრულო, რომ მოდით რაღაცისკენ ვიაროთ, ეს რაღაცა არ არის მეწეღან მახსენე ადამიანი, რაღაცისკენ უნდა წაიყვანოთ ახალი პარტნიორი. ეს არ არის რაღაც. Რასაც კვალიფიკაცია ქვია, ეს არის თქვენი კვალიფიკაცია, როგორც პიროვნების, როგორც პარტნიორის, როგორც კომპეტენტურობის, ხო, როგორც იმიჯის. ძალიან ბევრ რაღაცას შეგძენთ, თუკი თქვენ ამაზე ყურადღებას გაამახვილებთ, ძალიან ბევრ რაღაცას შეგძენთ. გამიგეთ? ამიტომ მე მინდა რომ გისურვოთ, რომ იფიქროთ ამ თემაზე, გავაკეთოთ ყველაფერი სწორად, დაგეგმოთ თქვენი კვალიფიკაციები, თუ კი თქვენ სპონსორებთან ერთად დაგეგმოთ ძალიან კარგი, შეგძიათ პირდაპირ მე დამიკავშირდეთ და ასე ვთქვათ, ძალიან მოკლე ვადაში, ჩვენ აგვისტოში შეგვიძლია ვისარგებლოთ ამ თვით, იმიტომ რომ არის სააქციო პაკეტები ჯერ კიდევ აგვისტოს ბოლომდე და აი ამ პაკეტების მეშვეობით სხვასაც იკეთებ მოუტანოთ, გავახაროთ რომ დიდი რაოდენობის აქციებს იყიდიან ამ ახალი პაკეტებით და თქვენ თქვენი კვალიფიკაციების სწორედ აგვისტოში დაგეგმეთ და ეს ყველაფერი გამოგივათ იდეალურად და მინდა გისურვოთ წარმატებები ასე ვთქვათ ჩვენ საქმეში და დაგემშვიდობებით აი ამით რომ სკაი ექსპერტობისგან წავსულიყავით სუყოლანი. Ამ დროს კომპანიაც იქნება ძალიან ძლიერი, ჩვენც ძალიან ძლიერები ვიქნებით და ახლებს პირველ რიგში ლიდერობა, შედარებით ცოტა დიდი ხნის მოსულებს მასტერობა და ნუ ექსპერტის კვალიფიკაცია. სიტუაცია, როდესაც ხართ ექსპერტი, გაქვთ განსაკუთრებულ ჯგუფში მონაწილეობთ, ტოპ ექსპერტები და ექსპერტები ხართ ყოველთვის იმ თათბირებზე და იმ სხდომებზე, სადაც კომპანია და დირექტორთა საბჭოა და თუ რაიმე ღონისძიება იგეგმება, თუნდაც ახლა დელეგაციების წასვლა შეიძლება დაიგეგმოს ოქტომბერში, იყო ლაპარაკი ამაზე და ამაზე მერე შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბრებთ. ხო, ექსპერტებისთვის და ტოპ ექსპერტებისთვის გზა არის ხსნილი ყველგან და მე გისურვებთ, რომ ყველანი ძალიან დიდი ჯგუფი ყოფილიყო საქართველოში ექსპერტებისა და ძალიან მოხარული ვიქნები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.